ნანა გორგოძე ვარ, თარჯიმანი ამერიკის შეერთებულ შტატებში. მინდა გითხრათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა თარჯიმნებისთვის ეს არის მიუკერძოებელი თარგმანი. თქვენ უნდა დარჩეთ ნეიტრალური, მაშინაც კი, როდესაც აბსოლუტურად არ ეთანხმებით იმას, რასაც ამბობთ. ვერავინ ვერ უნდა შეგნიშნოთ ეჭვის დონეზეც კი, რომ თქვენი თარგმანი მიკერძოებულია. დაიმახსოვრეთ, რომ თქვენ ამ დიალოგის მონაწილე არ ხართ, არც ამ პრობლემის მონაწილე, არც პრობლემის გადაჭრის მონაწილე. როგორი სიტუაციაც არ უნდა იყოს, თუ თქვენც გადაგხდენიათ, შეიძლება იგივე სიტუაცია და თქვენთვის ძალიან ამაღელვებელია, მაგალითად, დენს რომ უჭრიდნენ ადამიანს, უნდა გახსოვდეთ, რომ თქვენ მას ვერც თანხას გადაუხდით, ვერც ვერაფერს დაპირდებით ვინმეს ნაცვლად. ერთადერთი, რითაც ამ სიტუაციას დაეხმარებით, არის კარგი თარგმანი. გახსოვდეთ, რომ თარჯიმნის ერთადერთი მოვალეობაა ორი მხარის ერთმანეთთან დაკავშირება და მერწმუნეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვალეობაა.